ცოტა თუ კი დაიღალეთ გასართობად მოიცალეთ გინდა ღიარული ამბები აქ ყველაფერია ხდება რაც ხდება და რაც არ ხდება ნახეთ უცნაური ზღაპრები მოწყენილი მდიდრები და ბედნიერი ღარიბები მოკლეთ მიტა გრძელი ულვაში შუბის თავი მეზობლების ნობები და არიფები ყველა ცხოვრობს ქერის უბანში იცოდე დარინა, შენი მეუღლე ან მე ვიქნები და ან არავინ. თანაც რამდიდარი არჩევანი კი შენ აქვს ახლა საქართველოში პრინცი პინგვინების. ნუ მაჩქარებ რეზიკო. მე ჯერ სწავლას ვაპირებ. მამა ჩემი მაგისტრატურისთვის მამზადებს და კვერცხი და ოდოხავე დაირება კაცი. ისედაც ჩაქარია ხაწეული. მამა შენს მე დაველაპარაკები. მივალ როგორც ჯენტლმენი და ვთხოვ ფეხქვეშ არ გათელოს ჩვენი ფაქიზი გრძნობები. ფაქის გრძნობებს კი არა პირდაპირ შენ გაგთელავს ფეხქვეშ. იცოდი ამ საკითხზე აღარ დამელაპარაკო. დარინა, დარიკო, დარიალ, ჩემო სიცოცხლე, არ გათიშო. რატომ ტანჯავას სიყვარულო? ახლა მესმის ბურნუთასი, ჩემთვის დილა აღარ არის. ნათელიც კი ბნელია. კიდე დაიწყე ხო ეს დამპლური თამაშები? რა გჭირს რასახე ჩამოგდრის ამ გაგანია აღშენებლობის დროს? ეს თქვენი ცხოვრება ამბრძანებელო აღმშენებლური, თორემ ჩემი ცხოვრება ეს წუთია ნაცარტუტად იქცა. რა დაგემართა კაცო აღარ იტყვი? მიჯნური ვარ მბრძანებელო, მიჯნური. რა არის ეს უზრდელი სიტყვები? შეყვარებული ვარ ჩემო მნათობო, უიმედოდ შეყვარებული. შენ შემოგეყარა გულზე. მერე მაგისტვის იკლავ თავს. გააგივლის მალე. ასე იყო ჩემზე შეყვარებული მთელიერი, მაგრამ კი გავარაუცებ. ვაიმე, ვგიჟდები ბიჭი რომ სიმართლეს ამბობს. სიყვარულისთვის არქსალია ახლა ჩვენ. არჩევნებია კარზე მომდგარი. ხო და შენი ნათელი გონება და ინტელექტი სამშობლოს ჭირდება. უფრო სწორად, სამშობლოს ჭირდება. მესმის ჩემო ცაფირუს ხმელეთ ზურმუხტო, მაგრამ პირადულ გრძნობებს ვეღარ ვერევი. ბიჭო, რა მაგტეხა მაინდა მაინც ახლა. ჩამატარებინე ეს არჩევნები და მერე ცოლსაც მოგაყვანინებ და ეკონომიკასაც აგიყვავებ. ხო იცი ჩემი ამბავი? რომ ვიცი, ზუსტად მაგიტომ ჩქარობ არჩევნებამდე. ნუ დაუშლი ბიძინა, წონვარი და მწვანეა ბოში სიყვარულისგანი და მიიყვანო სონი შენი რამიდის. მაინც ვინაა ეს გოგო? მუშაობს სადმე? არა, სწავლობს, სტუდენტია. ახლა მაგის სწავლის ფული მახტევინე კიდე. მუქთამჭაველები მაკლია მე. საცავლოს მაინც. ჟურნალისტიკაზე. ვაიმე, მოაცილი აქედან. ნაციონალი იქნება ეგეც. არ მომიტრიო იცოდე თორემ სახლში არ შემოგიშვებ. თქვენ შეგიძლიათ ჭამა ამიგზალოთ, სუნთქვაც კი ამიგზალოთ, მაგრამ სიყვარულს ვერ ამიგზალავთ, ვერა. ვაიმე, რა გავაკეთო? კისერი მაინც მქონდეს რომ თავი ჩამოვიხსჩო. უდემე წვაგული მაგისი საცონაობითი. რა ქნას უნდა რომ თავისი სიყვარული გვერდში ყამდეს და შენი სიყვარული რო არის შენ გვერდში აგერსე იფში კაიანი. სანამ ერთმანეთს რამეს ვატკენდეთ იქნებ მოლაპარაკება ვცადოთ სერსოსო. ვინ არის შენი სერი? შემებრძოლე თუ ვაშკეცი ხერ. ზახარიც, ჩვენ გუფრთხილეთ ერთმანეთს და აგინს ქვაი უხლიან თავში. ვაიმე, დედიკო და დედა. ესენი არის ამერიკაის. რა მოაფიქრები და თამრაირი თამაშია. ან რა ეთამაშება დამუპატრონუებს ამგეს. ვავა, რომელი ანგლისკი ლორდი მე ვიყავი ამ თამაშზე რო დავთანხმდი. ვავა, როგორ ძალიან იმტკივა ფეხი. პერელომი მაქვს ტოპრო. ხო ჩამოგაგდე, შაშვივით. ზებრიდან ჩამოგდება მაი აფერი ჩემო ნარმანა, მთავარია იქიდან არ ჩამოგაგდოს საცხაზი ხარ. სოსოია, თუ ჩემი ძმა ხარ გამაგებიე. თავში გაძგერა ამ ხელაშუბი და რა ფერ გადარჩი. ზახარიჩ, ერგა გიგონია? ვეშკეცე თავირკინისა? აბჯარი თუნდაც ხის კონდესო, არა პრობლემაო. ზეპირად ვიცი ეს ლექსი. არა, მოვიტაცებ. 900-ს გადავატარებ. შენ რაია, ვიჯო? რა ვაზლუკუნო, ქალუსიასავით ამ ხელა მოზვინული პინგვინი. გოგო შემიყვარდა და ცოლად მინდა შევიჯთო. მერე რა გიშლის ხელს? რა მიშლის და უარზეა? ესაო, ისაო, შენი დიდი ხათრი მაქვსო, მაგრამ არაო.
Tito დაღუპულა კაცი და იგია. ბიჭო გოგო იმისაა რომ უარი გითხრას თავიდან. მოიაკეთ მოირაცხა გითხრათ. ფრთხილად ბიჭებო, ხელი უადგილო-ადგილას არ მოგიდოთ. ვაიმე, რა ხდება? მიშველეთ! მოდი ეკეჩით ნგვიძელიენდები. რასაა რომ ჯიუტობ? ბედი კარზე მოგდგომი ამ ხელა მაგნით. ბიჭი დაწუს კამფეს დაამსგავსა და ახლა ამბობ უარს. აბა მოვხიეთ აქედან. ეურა ჯოია უჯო ივანიშვილებში ქეიფს. ბიძინა დაყარე პურმანილი სიძე პატარძალი მევიდნენ ჩახუტებული მიგათ. რა სიძე პატარძალი ლეიმურას გადაირია შენ? მოუკლავ რეზიკოს შემიხელით. რეზიკოს ცოლი შეუთავს მეგობრებო, ცოლი! ესეც მე ვარ. თავს ზალა და ატანი ახლა და ტყილა მაინც გეიღიმე რა ვარც არჩევნების წინ იცი ხოლმე. გევიქეც იმე პურმალის დო უკეთავ რესტორანში და შენ გოუღე კარები და საინი დო უდები გასატეხად ბავშვებს ახან. მობრძანდი ჩემო ლამაზებო, როგორ მიხარია თქვენი ამბავი? გრიგოლიჩ, პლასტმასის საინი სანახე, თუ გაციხარ. არა ბიჭო, მაგენს დავალეწინებ ჩემს პიკასოს სერვისს. გალაქტიკის ყველაზე კეთილო მბრძანებელო, გაიცანით, ჩემი მეუღლე დარინა. რა სასიამოვნოა, მოხარული ვარ. რეზიკო შეცუღლუტო. აი როგორ გავახარე? უიმე, რამწარეთ გაგხარებიათ. გამარჯობა ბატონო ბიძინა. საყვარელო, მე შენს ადგილას მამას დაუძახებდი. ზემო იმერეთში მამამთილს მამას ეძახიან. არა, საჭირო მამის დაძახება. 21 საუკუნეა კაცო. აბა, დასხედის უბრალოდ დათიკონა, ვითამადე შენებურად. სოსო, შენ გვერდით დამიჯექი როგორც ჩემი ხელის მომკიდე? კი, მე მეკუთვნის. პირველმა მე მოვკიდე ხელი შენ ცოლს. რეზიკო, მიდი ერთ ლიმონადი ჩაამატე. მაგით ამით იმ ორ მტრედს გაუმარჯოს, რომლების სიყვარულმა ყველანაირ ისპედანიეს გაუძლეს და მაინც ერთად არიან. ჩემო რეზიკო და ჩემო დარინა, ბედნიერი ყოფილიყოს თქვენი სამმესლის ცხოვრება. რეზიკო, თებში გამომიცვალე ერთი. გამრავლდით და ჩეკეთ პატარა პინგვინიონოკები, ჩვენი ერის გასახარად. იმიტომ რომ თქვენ ისეთი მფარველი და პატრონი ყავთ, არაფერს გაგიჭირვებთ. მისი სიკეთე სოფლიოშია ცნობილი და არ აქვს საზღვარი და გორიზონტი. გაგიმარჯოს ბატონო ბიძინი. გაუმარჯოს. აბა საცეკვაო, სიძე პატარძალი ვაცეკვოთ. აბა დაუკერი. მალანდეს რეზიკიას, არიხმარა ჭკვაი. მე სტოლს ვალაგებაქანა და მაგი ქებურჯგნაობს იქანაგათ. აუф, კი გამევიბესკვე კაცურად. ლემურია, მისმინე რა გითხრა? ერთი ხوار ავხუნტრუცდე ჩვენს რეზიკოსავით და ხوار მოუწყოთ ბიზნეს ჩარირამა, რა სიტყვი? გაჩენდი ერთი თუძმახაი, კატას მე ვერ მეწევი და ლემური სადანა ვნახო ახლა. კარგად მომისმინე რეზიკო. ჩემი გფრისადმი ასეთ ცინიკურ დამოკიდებულებას მე ვერ ავიდან. კარგი, დააწყნარდი საყვარელო. საერთოდ როგორ გექცევა? ეს მომიტანე, ის მომიტანე, ახლა იცეკვე, ახლა მარაო დამინიავე. პინგვინი ხარ თუ პროპკა? მეგონა პრინც მიყვებოდი ცოლა და ვეღარ გავიგე პრინცესა ვარ თუ რაბინია იზაურა. გეკადრება გრიგოლიჩ, რა ვასინეთასავით მიწებები ხარ მაგარებს.
აცადე ბავშვებს მუშაობა. წადი ახლა და შეიდგე რასტალიე. ეთყობა დღეს ზედმეტი სიხარულისგან გამოვიდა ასე თორემ ისე არაა ცუდი კაცი. ხანდახან მთელი საათი გავა ისე რომ არაფერ დავალებას არ მაძლევს. არი ნერვიულო დღეს ჩვენი ბედნიერების ღამეა. შენ ხარ ჩემი სულის კვარაკუჩხა, ჩემი ირინა შეიკი. რეზიკო, რაღაც საიდუმლო მინდა გაგანდო. მოიწია ახლოს. კარგი რა საყვარელო, 2016 წელია და ვის უყვის დღეს ეკეთები? მოდი ჩემთან, მოდი ბიზუნია. რას აკეთებ გიჟო? გაჭირდი ბიჭო. პირველი კვერცხი ბიჭი იქნება და მამა ჩემის სახელს დავარქმევ, მელიტონი. დიდება და დღეგრძელობა ჩემს მბრძანებელს. დილამშვიდობისა მამა. დილამშვიდობისა ჩემო ძვირფასებო. რეზიკო, სხვათა შორის დღეს პირველი დილა, რომ გახვიძება და გასწარი. ხალათის თვითონ ჩავიცვი, წვენის თვითონ დავწურე და გაზეთის თვითონ წავიკითხე. ამიტომ საქორწინო საჩუქარი მაქვს თქვენთვის. მართლა? რა კეთილი ხართ? აბა რას გეუბნებოდი? დიახ საჩუქარი. რომანტიკული მოგზაურობა ეგვიპტეში. აი, საგზური და მატარებლის ბილეთი. ხო, მაგრამ საგზურიც და ბილეთიც მარტო დარინაზეა. მერე რა პრობლემაა ძვირფასო? ეს შენ და ეს მე. რას აკეთებ გოგო შენ? მაპატიეთ, მაგრამ ასე ძვირფას საჩუქარს თქვენგან ვერ ავიღებთ. ამიტომ ორივე აქ დავრჩებით, თქვენთან ახლოს. ესე იგი აქ დავდგამ სტენკას, ეს საბრძელი გავიტანოთ. დამღუპე რეზიკო, სად იპოვე ეს ნაციონალი პინგვინი, სად? ეგრე შუაშია მამაო ბატონო. უბრალოდ მე რა ზემოთ ვარ, ორი იმდენი ვარ ქვემოთ. ამ ნახატს ჩამოვხსნით და დავკიდებთ დედაჩემის სურათს.